მაგარ ცუდ დღეში ვართ მე და შენი ბიძაშვილი ნუგრი. თავს უჭირვებთ, რას იზამ, მივდივართ პარიზში, პაპას დანაბარები უნდა ვასრულოთ, ეიფელის კოშკზე უნდა ავიდეთ. სხვათა შორის პაპამ თქვა რომ თქვენი ბიძაშვილი მართალია სიმონიშვილი, ეგეც წაიყვანეთო. მაგრამ მე ჩამოვედი, იმიტომ რომ ჯერ ვნახო სიტუაცია დავალივე რომ გააკვალო, აბა რა, მე გაუკვალო დევოს, გაუკვალო იქ და თუ ჩაუკვალოთ როგორ არის რო? რა აჯურია. ჩვენ ხო დილობიანები ვართ, რა აჯურია. ხო და ჩვენ დევი გენაცვალე, ესე რა ქვია, რატომ მაინც და მაინც დევისად ღიძელებოდა? დევი არის ყურადღების ცენტრში. მაგა რო ტკიოდა რომ მოუჩა იმიტომ. გაუმარჯოს თუთაშვილები მოკითხვას გიგზავნიან დევი. ტეჟევეში მიდი. ტეჟევე რაღა, ვიღაც ქართულად მატარებელი ტეჟევე, ხო. 132 ევროიანი ჯარიმები გვაქვს. აჩვენე ჯარიმა? იცის. იმან აი, აჩვენე ჯარიმა რა. შტრაფ ჯარიმა. ე? დაგვიწერეს და ამ ჩემის ამ რა დაწერაა? ნუგრი მაგარია მე. არა. შენ მე ხო დავწერე. ნუგრი მაგარიაო. ყოჩაღ. დილოვიანი ბიჭია. თბილისში რომ ყოფილიყო ცუცამეს დაწერდა, მაგრამ შენ ჩვენთან ერთად ყოფილიყო ოთარიჩ? რა განაცვალე, მაგრამ კარგად გესიამოვნებოდა, მაგრამ მოგეშინია იქ და წლისთვის წამოგიყვან. გაითვალისწინე. აქ გაკვალულია. კლუჩებს დაგაჭერინებთ ხელში. აქ ფრეონი ჩამატება, ბევრს უნდა. წამატება, ბევრს უნდა. მარტო უნდა არა, ესენი 134-ის და 410-ების ღირსი არ არიან. ესენი 22 ნომრით უნდა დატენო დევი. მეტის ღირსი ხარ გორახი, მეტის ღირსი. ეხა ეგ ტექნიკა. აა ტექნიკა რო ღრია და გზას აკეთებენ, ხო? ხო, ლიანდაგი. არა, არა, ლიანდაგი არა. არა, ახალი გაიყავთ 2 საათში უნდა ჩავიდეს ძმა, 3 და 20, ცოტა ბევრია და დედა შენ ძმა მას ვიზამ არ ხარ გამო. როგორ შეუნელა ე? ეხლა გყავთ. ეს არის მშენებლობა დევი. 100-ით მიდის. ეხლა ამას რო რა კითხო. მიდის, ბიჭო, ეხლა ნელა მიდის 100-ით მიდის. ნიკას რო კითხო 100-ით მიდის. შენ ძმობას ვიცო პარიზში 320-ით მიდის ხოლმე. ხო. და არც უკლებს ეს კეთილძავალი და ცოტა დაუყე რო. ინახნიე რა დარზე თუ იმაზე ბიჭო. ოდეო გენაცვალე. აბა? ამიკითხე შენი ძმა ილია. გაუმარჯოს რა და ნუ დევი ძმაც ყავსო. კი ჯორი არის იცი რა. აი მე მან ჯორმა რაღა დააშავა ჯორსაც გაუმარჯოს. არა დევი 100 ფენად ზაფხულაც. დევი ოთარაი ბიჭიაო. თვანეთშია. დისკი მარინესი. მაგარი ნაწყენი ვარ დევი რომ არ წამოხვედი. რო იცოდე რა. ახლა ამ დროს გეტყვის დევი რა, ვიწროთ მოფსი. იზა მაგრამ მოდი ერთი კვირით არ ჩამოსვლა არ გამაღვევათ. ხარ ჩამო. ერთი წლისა ხო დაგღალეთ. მოდი ხარ ჩამო. მე აქ ისრულებ მაგ დანაბარებს. რატო იცი ბიჭო, მაინც ხარჯი ერთია და. ბარემ აწი ბალღები გაატარო ამუშაო ცოტა სამსახურში. დაემშვიდობეთ ეხლა. აბა? აბა. კარგად დევი. ორი უა. გაკოცე.